გამიცნება უჭერს უარა სახალხოდამ თოლად ნინა ხატისკაც ფარს ასეთი ინფორმაცია გავრცელდა. მე მგონი რომ იქა რამდენიმე კანდიდატია საუბარი, ძალიან ბევრი რუსეული კანდიდატია. ჩვენ არ აღვქვით ერთ შემოყალიბებული პოზიცია. მე ერთ შემილა განაცხადო რომ ომბუდსმენი უნდა ვიყო ჩვენ ყველა ჩვენთანგანი და მე პირველი ომბუდსმენი უნდა ვიყო, ესე მაქვს მე პრეტენზია, ესეთი პრეტენზია მაქვს, რომ ამ სამსახურს ხიბლი უნდა დაუკარგოთ. თუმცა აუცილებელია რომ შესანიშნავი ადამიანები აღიცეული ადამიანები აღიწიოთ ამ ადგილზე და არიან კანდიდატები. მე არ აღვქვით გადაწყვეტილი. ეკლესიის დაბეგვრის საკითხი თუ განიხილა. ყველა პროკურორი, შინაგან საქმეთა მინისტრი, პრემიერ-მინისტრი, ყველანი უნდა ვიყოთ ომბუდსმენის რანგში. აი ესეთი ხელისუფლება უნდა მოვიყვანოთ და ომბუდსმენს უნდა დაუკარგოთ სამუშაო. აი ეს ადგილი უნდა გახდეს გამოუყენებადი. აი ესეთი ხელისუფლება უნდა მოვიყვანოთ.